Კიდევ ერთი დირექტივა უცხო ქვეყნის მოქალაქისაგან, რომელიც ოპოზიციის რადიკალური ნაწილის დღის წესრიგს რუსთავის საპატიმროდან განკარგავს. მოწოდებები რევოლუციისაკენ, ხელისუფლების შეცვლისა და ძალადობისკენ. ნაციონალური მოძრაობისაგან არც ეს გზავნილია ახალი. ნიკა მელია წინა წლის არჩევნების შემდეგაც ამ გზას დაადგა და მშვიდობიან რევოლუციასაც გეგმავდა. სცენარმა კრახი განიცადა, ხელოვნური კრიზისი კი იმით დასრულდა, რომ ოპოზიცია ქუჩიდან პარლამენტში დაბრუნდა, მათ შორის ბოლოს და ფორმალურად, მაგრამ თავად ნაციონალებიც. Საარჩევნო რევოლუცია სააკაშვილის ახალი გამოგონებაა. ექს-პრეზიდენტი, რომ ამ იდეით შეპყრობილი დაბრუნდა, დასავლეთიც გრძნობს, ამას წერდა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ყოფილი მოადგილე დენიელ ფრიდიც. თუმცა, როგორც საერთაშორისო საზოგადოება, ისე საქართველოს პოლიტიკური სპექტრი გამონაკლისების გარდა თანხმდებიან, რომ რევოლუციების დრო დასრულდა და ხალხსაც და ქვეყანასაც ახლა სტაბილურობა სჭირდება. Არჩევნები დასრულდა, ოპოზიცია კი ისევ ქუჩაში გამოვიდა. Როგორც ყველა არჩევნების შემდეგ, ახლაც პერმანენტული აქციები დაანონსდა. ამჯერად მიხელ სააკაშვილის გათავისუფლების და რიგარეში არჩევნების დანიშნვის მოთხოვნით. ყველა დაკაშვები გზით, მშვიდობიან და არაძალადობრივად ვაპირებთ მოპარული არჩევნების უკანდაბრუნებას. აი ამას ვაპირებთ, რაც არ უნდა ინტერპრეტაციები მიეცეს ივანიშვილის მხრიდან. არ დაკომპლექსდებით, ხახო? ვიცი არ უნდა ვითხრათ, რომ იცით რა, ეს ხალხი დაგეშილია. ამ საზოგადოების ნაწილის მთავარი ნება არის რევოლუცია. რაც გინდა დაარქვა, ხახლო? ყველაფერთან ერთად დიდი საპროტესტო აქციები, რომელიც მიგიყვანს გამოწვევამდე, აქ დაღება არ იქნება. ოპოზიციის ნაწილი რადიკალიზაციის რეალურ საფუძველს ვერ ხედავს და მიიჩნევს, რომ მოქალაქეების უმრავლესობას რევოლუცია არ სჭირდება. მათი თქმით, ცვლილებების ერთადერთი და სწორი გზა არჩევნებზე გადის და არა ქუჩაზე. უბრალოდ იდგებიან ციხესთან ან რუსთაველზე, იყვნენ რა ჩვეულებრივი ამბავია, თუ გეგმავენ რა ვიცი რევოლუციას, სადრონ, რა ვიცი, ეს მათი თეორიულად უფლებაა. ხო, მაგრამ მე უბრალოდ ვერ ხედავ საფუძველს რაიმე რადიკალიზაციის, მე უბრალოდ არ ვშდება შტაბიძლება, რომ ამ ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობას რაიმე სახის რევოლუცია ჭირდება. უბრალოდ იმიტომ, რომ უმრავლესობა არჩევნებზეც კი არ მოვიდა, ანუ საერთოდ არ აინტერესებს რა მოხდება, ვინ გაიმარჯვებს. ერთადერთი სწორი გზა ცვლილების გადის არჩევნებზე და სამწუხარო ისინი ამ გზას როგორც წესი ირჩევენ, მაგრამ შედეგების თვალსაზრისით ამას არ აღიარებ. ქუჩაში ვერაფერი ვერ გადაწყდება, ყველაფერი უნდა გადაწყდეს საარჩევნო ყუთებთან, თუ გვინდა ნორმალური და დემოკრატიული გზით გავაგრძელოთ განვითარება. მოგონილ ნარატივზე შექმნილი მუხტიასი აფასებს მართველი გუნდი ოპოზიციის მცდელობას ააგოროს საპროტესტო ტალღა. ქართულ ოცნებაში ოპოზიციის რადიკალიზმი აღარ უკუთდა, ამბობენ, რომ ის, რასაც ნაციონალური მოძრაობა აკეთებს, დემოკრატიის უარყოფას ნიშნავს. რადგან ამ ქვეყანაში არის დემოკრატია, რადგან ამ ქვეყანაში არსებობს ჰუმანური მიდგომა ყველაზე ყველაფრის მიმართ, მათ ვერ წარმოუდგენიათ, რომ ვერ შეარყევენ სახელმწიფოს. არადა ის ასია, ვერ შეარყევენ ამ თავისი ცრუ ნარატივებით. ეხლა რამდენი ჩემი სიტყვების უკუღმა არ უნდა გადაატრიალონ, მე უნდა იმეორონ პოლიტიკოსებმა ეს მოგონილი ცრუ ამბავი, რამდენიც არ უნდა გააბრაზონ ამ ფეიკებით საზოგადოება, რამდენიც არ უნდა დღის წესრიგის შექმნა ეცადონ. შეუძლებელია, რომ ამ ქვეყანაში მოგონილ ნარატივზე შექმნილმა საპროტესტმა მუხტმა რაღაცა ცვლილებები გამოიწვიოს. სიამდეში ჩვენ რასაც ხედავთ, ეს არის დემოკრატიის უარყოფა. თავის არსში არიან ანტიდემოკრატიული, რაც გულისხმობს, იწყება პირველი საკითხიდან ხალხის არჩევანის არაღიარება. ეს არის მთავარი იდეოლოგიური პრობლემა, რომელიც ამ პარტიას აქვს, რომ მათ მიაჩნიათ, რომ ისინი არიან ყველაზე კარგი მართველები, ან ისინი მათ მიაჩნიათ, რომ ისინი იმსახურებენ მართველობას, თუმცა ვერ ხვდებიან, რომ ეს მართველობის მანდატი მათ უნდა მიენიჭოს ხალხმა. და როდესაც ხალხი ამ მანდატს არ აძლევს, ისინი ბრაზდებიან ხალხზე. ისინი არიან სასოწარკვეთილები, არ აქვთ არავითარი რესურსი გარდა იმისა, რომ ქუჩიდან შეეცადონ გარკვეული დესტაბილიზაციის ელემენტების შემოტანას. მაგრამ ამას რასაკურველია ვერ შეძლებენ, უბრალოდ ჩვენ ალბათ ყველა აღარ უნდა ვიცხოვროთ მათი დღის წესრიგით, ეს აზიანებს ქვეყანას. უცვლელი სცენარი, უცვლელი ავტორით. ნაციონალური მოძრაობა უკვე მერვედ ცდილობს შეცვალოს ხელისუფლება. მცდელობას ყოველ ჯერზე ერთნაირი ფორმა აქვს, თუმცა წარუმატებელი.